სტატისტიკის ეროვნულ სამსახურმა მოსახლეობის 2024 წლის აღწერის მოსამზადებელი სამუშაოების ფარგლებში თბილისში საცხოვრისების შემოვლა და ინფორმაციის შეგროვება დაიწყო. მერიაში საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა. შეხვედრის მიზანს წარმოადგენდა მოსახლეობის აღწერის მოსამზადებელი სამუშაოების მიმდინარეობის შესახებ ადგილობრივი მმართველობისა და თვითმმართველობებისთვის ინფორმაციის მიწოდება. შეხვედრას ესწრებოდა კახა კალაძეც. პირველ ეტაპზე სამუშაოები სამგორის, კწანისისა და ნაძალადევის რაიონებში დაიწყო. სამუშაოები დეკემბრის პირველ ნახევრამდე გაგრძელდებოდა თბილისის ყველა რაიონს მოიცავს. მიმდინარე კვირიდან თბილისის სამ მუნიციპალიტეტში, ნაძალადევის, კწანისის და სამგორის მუნიციპალიტეტში დაიწყო მოსახლეობის აღწერის მოსამზადებელი სამუშაოები, რაც ითვალისწინებს ქალაქში არსებული საცხოვრებელი და არასაცხოვრებელი შენობა ნაგებობების იდენტიფიცირებას და მათში ფაქტიურად ცხოვრები მოსახლეობის სიიტის შემადგენლობის განსაზღვრას. აღნიშნული პროცესი გაგრძელდება რამდენიმე კვირის განმავლობაში. 20 ოქტომბრიდან დაგეგმილია სხვა მუნიციპალიტეტების მოცვაც.